არიგება ჩვენთან არ გვიანდება. ეხლა არის უკვე დრო და არიგებენ კიდეც. ვისაც დაუხნავი აქ და ვისაც დახნული აქ, იმას ეუნებიან შემოდგომით იქნებაო. ამ ბარათს ვადაქ შემოდგომამდე. მე ასე გავიგებ. ამ ეტაპზე მე ვთვლი, რომ დაგვიანებული არის ეს დარიგებული. იმიტომ 80% მოხნულია. მეტწილად ალბათ ხალხი გადაცვლის იმას, მაგრამ იმაში რა უნდა მოუვიდეს? ბევრი არაფერი ალბათ, ხო? ახლა დაგვიანებული არ არის, დროულია, მაგრამ მე პრინციპში სარშან მოხანი. და ამბობენ, რომ დეკემბრის ბოლომდე აქ ვარ და მაგ ვაუჩერს გამოვიყენებთ საშემოდგომო მოხნისთვის. დაგვიანებული არის, სასუქებზე გვინდოდა, მე მოხნული მაქვს, მინდოდა სასუქები ემიღო. ესეც გადაგვი ასე ზო აღარ სასუქს გვაძლევენ, აღარც გადაგვისამართეს. არ გადაგვისამართეს. იმიტომ რომ რა ხდება, არ ვიცი. დახნა კიდე შეიძლება საგანზო ცოტა გვიან რომელსაც თესავენ რა. ესე დაგვიანებული. ჯობია შემოდგომაზე მოხნული, გაზაფხულზე მოხნული.